გამარჯობა, ბატონ ზურაბს შესაუბრები? მოგესალმებით ბატონო ზურაბ, ინფოცხრიდან დაკავშირდებით. საიდან? ინფოცხრიდან. ბატონო ზურაბ, ზელტაფონში ინფოცხრი ჟურნალისტებზე ძალადობის ფაქტთან დაკავშირებით თუ დაიკითხა ვინმე? ზელტაფონში ეს როდის მოხდა ეს ფაქტი? ფაქტი მოხდა 15 ივნის შუა დღისას. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია და თუ არის ვინმე დაკითხული ამ დროისთვის? აი ვიკითხავ ახლა და მიიკითხავ. არ გაქვთ ვენ ამ დროისთვის არანაირი ინფორმაცია? რამდენიმე წუთის წინ გასაუბრეთ? იბოცხიდან დიკავშირდებით. დაკიდე კაცო ცოტა ხაში.